Zustat samit zemis din koalitsiam kartuli otsnebas saparlamento archevnebshi gamarjoba moipova da khelisuflebis martvoloba natsionaluri mozdraobidan gadaibara. Gamarjobidan sami tsris shemdeg chven davinteresdit tu rogor afaseb sazogadoeba kartuli otsnebis mushaobas. Tsirtsadat qolaperi karga da aris bevri kargi da bevri uarqopitits tumtsa bolo sami tseli normalurad memdinareobs. Aset shefasebas adras mosakhleobis natsili kartuli otsnebis samtsrian moqvatsoobas. Umetesat dasakmebis problemaze amakhvileben quradgebas natsili imets arkargavs rom situatsia გამოსწორდება და უკეთესობისაკენ შეიცვლება. გასული სამი წლის განმავლობაში უმეტესობას ხელისუფლების მიერ გადადგმული ცუდი ნაბიჯებიდან ლარის კურსის ვარდნა ახსენდება. მოსახლეობის შეფასებისას დავით უსუფაშვილმა საზოგადოებას ეს დღე მიულოცა და კიდევ ბევრი კარგი წელი უსურვა. გილოცავთ ამ ამბავს, კიდევ კარგი ბევრი წელი იქნება წინ, თქვა პარლამენტის თავმჯდომარე. ბიზნესი ავაწყე და ყველაფერი ჩემს ცხოვრებაში წარმატებულად მიდის. ჩემი თვალთაღედვით კარგი გაკეთდა და საყვედური არაფერი არ მაქვს და უარყოფით დადებითი ვარ ყოველთვის. საკმაოდ დამაკმაყოფილებელია მიჩი რომ მუშაობს და საკმაოდ ხრივ ძალიან არ ემაშება, მაგრამ 20% არის ახლა დასაქმებული და შემოვს და მუშაობს და ჩემთვის არაფერი არ მოუტანია და არავის არ ზადებიც და არც უარყოფითიც. არაფერი არ გაკეთებულა. დენგრა ქვეყანა. დადებითი არის გაკეთებული ძალიან ბევრი. თუმცა ზოგიერთი კანონები მიღებული იმის თავობად, რომელიც საჭირო ქვეყნისთვის არის ის კანონები მიღებული, რომელიც სახელმწიფო მიდის, წინ მიდის, მე მგონი ასე არის. განაჩერებს შემდეგში შეხედოთ კიდე. რა თქმა უნდა, გაჩერება შეიძლება ერთად იყოს, გაკეთება უნდა იყოს, გაკეთება უნდა იმის თავობად, რომ ხალხმა არის შრომის კოდექსი უნდა მიიღო, ერთადერთი არის ის, რომ ხალხი დასაქმებული იყოს.